ქართლის მეფე გიორგი სვიმონის ძემ და კახთა მეფე ალექსანდრე მეორემ ლომის წილი დაიდეს ერევნის ციხის აღებისთვის ბრძოლაში. შაჰ-აბასმაც დიდად დაუფასა ასეთი ერთგულება მათ. ქართლის მეფე გიორგი შაჰმა ირანში სოფლები ფუშთუქუნი, გილანი და ლახიჯანი უბოძა და წლიურ ხელფასად 300 თუმანი დაუნიშნა ირანის ხაზინიდან. ამის სამაგიეროდ კი მეფე გიორგის ლორედებე და სტრატეგიული ხეობა გამოსთხოვა, რომელიც ქართლის ჭიშკარს წარმოადგენდა და მას ყოველთვის კბილით იცავდნენ ქართველები. აბასმა ლორეს პროვინციისგან სახანო შექმნა, რომლის ხანად ადგილობრივი გამაჰმადიანებული ფეოდალი დასვა, ხოლო დებედას ხეობაში ბორჩალუს თურქმანური ტომი ჩაასახლა და ლორე დებედა ქართლზე თავდასხმის პლაცდარმად მოიმზადა. ასევე მოექცა შაჰი კახეთსაც ალექსანდრე მეფეს, რომელიც ერთ-ერთი უმდიდრესი იყო იმ დროის მართველთა შორის, გიორგი მეფესთან შედარებით უფრო დიდი ხელფასი, 700 თუმანი გაუჩინა ირანის ხაზინიდან და სამაგიეროდ კაკენისელის მხარე გამოსტყვა, რომლისგანაც სასულთნო შექმნა და პირადად დაიქვემდებარა. ქართლის და კახეთის მეფეებზე ირანში დაბასოფლების ჩუქება და მათზე ხელფასის გაჩენა შაჰ-აბასის მხრიდან ქართველი მეფეების ირანის მოხელება და აღიარების მცდელობა იყო. ერევნის აღების შემდეგ შაჰ-აბასმა გიორგი სვიმონის ძე ქართლის მეფეში მშვიდობით გამოისტუმრა და ქართლის ციხე ქალაქებში მდგარ ოსმალო გარნიზონებთან ბრძოლა დაავალა. ხოლო კახეთის მეფე ალექსანდრე, როგორც არასანდო პიროვნება, თავისთან დაიტოვა. შაჰმა კარგად იცოდა ალექსანდრეს გეგმები და რუსეთის მეფესთან ურთიერთობა. და ეს დიდი დიპლომატი მეფე, რომელმაც უმძიმეს ეპოქებში გამოატარა კახეთი მშვიდობიანად და გაამდიდრა, შაჰ-აბასის სამომავლო გეგმებში აღარ შედიოდა. არადა ალექსანდრეს ხელყოფა ასე აშკარად უღირსისაქციელი იქნებოდა მონარქისთვის, რადგან ალექსანდრე კახთა მეფე იმდროინდელ მსოფლიო პოლიტიკოსთა შორის დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა. შაჰ-აბასის კარის ისტორიკოსი ისქანდერ მუნში, რომელიც პირადად იცნობდა ალექსანდრე კახთა მეფეს, ასე ახასიათებდა მას: თავისი სწორი მსჯელობით და გამჭრიახობით უგამოჩინებულესი ალექსანდრე ახალგაზრდა და მოხუც ძლიერთა შორის ეშმაკობის და მოხერხების მხრივ ბებერი მგელი იყო. ალექსანდრე კახთა მეფე ის იშვიათ თაგანია ბაგრატიონთა სამეფო დინასტიაში, ვინც უსისხლოდ მხოლოდ დიპლომატიის და ფულის ხარჯზე შეძლო უმძიმეს გეოპოლიტიკურ მდგომარეობაში თავისი სამეფოს მდიდარ და მშვიდობის კუნძულად ქცევა, მაშინ როდესაც ამიერკავკასიაში ერთმანეთს იმპერიები ეტაკებოდნენ ხოლმე. ალექსანდრეს კახეთი იმდენად მდიდარი და მოშენებული იყო, რომ ერთხელ ნადირობის მოყვარული მეფეს ცუდად უხუმრია თურმე ნეტავ ოხარად მექცეს კახეთის სანადირო გამიმრავლდება. ალექსანდრე მეფის მუდამ უსისხლო გზამ და დიპლომატიურობამ კახეთის სამეფო ფაქტიურად სამი სახელმწიფოს ვასალად აქცია ერთდროულად. აქედან გამომდინარე კი, როგორც ოსმალეთი, ასევე რუსეთი და ასევე ირანი კახეთს თავის ვასალად თვლიდა. ამ სამ ვეშაპს შორის ლავირებით კი ალექსანდრე კახთა მეფე მოხერხებულად ყიდდა თავის აბრეშუმს მსოფლიო ბაზარზე ჯულფელი სომეხი დიდვაჭრების მეშვეობით, რომლებიც მასზე არამარტო როგორც ვაჭრებად, არამედ როგორც სხვადასხვა ქვეყნებში მიმომსვლელ ელჩებად და მზვერავებად მუშაობდნენ. ინფორმაცია იყო უჭკვიანესი ალექსანდრესთვის უმთავრესი იარაღი. ალექსანდრეს ბოლო ამოსუნთქვამდე სჯეროდა, რომ ამ სამი მტაცებელი სახელმწიფოსგან რუსეთი იყო კახეთისთვის რეალური მფარველი და ამიტომ ითხოვდა მუდამ რუსეთის მეფისგან საშამხლო დაღესტანის დამორჩილებას, რათა ამით პირდაპირ დაკავშირებოდა საზღვრით და საქარავნო გზით კახეთი რუსეთს, ხოლო რუსეთის გავლით ევროპას. ეს ყველაფერი კარგად იცოდა შაჰ-აბასმა.
რომელიც აღმოსავლეთ ამიერკავკასიიდან ოსმალეთის გაძევებას ცდილობდა და იქ რუსეთის შეშვებას ნამდვილად არაპირებდა. ამიტომაც ამოქმედა მან თავისი ახალი გეგმა, რომელმაც ამიერკავკასიაში ყველაფერი თავდაყირა დააყენა. თავის მხრივ ალექსანდრე მეფეც ხედავდა, რომ ოსმალეთს, რომელსაც მსოფლიო უდიდესი სახელმწიფოები იდით ეპყრობოდნენ, შაჰ-აბასი აღარ ეპუებოდა და მის ყურამდე მის მტოვარ ვაჭრებს ხშირად მოჰქონდათ ამბები იმ დიპლომატიური სკანდალების შესახებ, რომელიც ისპაჰანსა და სტამბოლს შორის იმართებოდა ხოლმე. 1698 წელს, როცა შაჰ-აბასმა ირანის დედაქალაქი ქვეყნის სამხრეთით ისპაჰანში გადაიტანა, მას ოსმალთა სულთნის ელჩი ეახლა და უფლისწული დედით ქართველი სეფი მირზამ ძევლად მოთხოვა სტამბოლს გასაგზავნად. დონ ხუანს პარსელი გადმოგვცემს, რომ ამის საპასუხოდ შაჰ-აბას ელჩისთვის წვერის გაპარსვა უბრძანებია. ამის შემდეგ ცალკე წვერი გაუგზავნია სტამბოლს, ცალკე მისი პატრონი ელჩი და ასეთი შინაარსის საპასუხო წერილი გაუტანებია სულთანთან. შაჰ-აბასი სულთანს წერდა: მე ჩემი შვილის მსახური ვარ, რადგან სეფი მირზა უკვე ირანის ნომინალური მეფეა, ამიტომ სასახლე ვერსად გაუშვებს თავის უფლისწულს და არც თვითონ უფლისწული ინებებს ამას. ვინ და ალექსანდრე კახთა მეფე კარგად იცოდა, რომ ასეთ დიპლომატიურ სკანდალში გახვეული ოსმალეთი და ირანი მალე დაეჯახებოდნენ ერთმანეთს, თანაც ამიერკავკასიაში. და როდესაც ისპაჰანში ოსმალეთის სულთნის ელჩს წვერს პარსავდნენ, ალექსანდრე კახთა მეფემ სასწრაფოდ აფრინა თავისი ელჩები მოსკოვში, თავადი სოლომონი და მდივანი ლევანი. ელჩებს ევალებოდათ დაერწმუნებინათ მოსკოვი საშამხლოს დამორჩილებაში, რათა ამ ტერიტორიის გაკონტროლებით კახეთს და რუსეთს საერთო საზღვარი შექმნოდათ. ალექსანდრეს გეგმა ასეთი იყო: რუსეთის მხედრობას ჩრდილოეთიდან უნდა შეეტია საშამხლოსთვის, ალექსანდრეს სამხრეთიდან და ერთობლივად დაეკავებინათ გზა თერგზე, რომელიც იქნებოდა სავაჭრო და სამხედრო დანიშნულების. შაჰ-აბას მალევე აცნობეს ამ ელჩობის შესახებ, მაგრამ ის ჯერ აკვირდებოდა მიმდინარე მოვლენებს და შესაბამისად მოქმედებდა. 1601 წელს მოხუცებული ალექსანდრე კახთა მეფე მოულოდნელად მძიმედ შეიქმნა. მისი ლოგინად ჩავარდნისთანავე ატყდა ბატონიშვილებს შორის ტახტისთვის ბრძოლა. კახელ დიდებულთა ერთი ნაწილი დავით ბატონიშვილს უჭერდა მხარს, მეორე გიორგი ბატონიშვილს. სწორედ გიორგი ბატონიშვილი იყო ალექსანდრე კახთა მეფის ყველაზე დიდი თანამოაზრე რუსეთის საკითხში. საბოლოოდ ამ ბრძოლაში, ამ დაპირისპირებაში დავით ბატონიშვილის დასმა გაიმარჯვა და ის მეფედ ეკურთხა. კახეთის მეფე დავით ალექსანდრეს ძეს ცოლად ბაგრატიონ მუხრანელების ოჯახის საფუძველის ჩამყრელის და ლუარსა პირველის ბიძის ბაგრატ მუხრან ბატონის შვილიშვილი ქეთევანი ჰყავდა, რომელიც სწორედ იმ 1601 წელს ავიდა კახეთის სამეფოს სადედოფლო ტახტზე. ყველასთვის მოულოდნელად ალექსანდრე კახთა მეფე გამომჯობინდა, მაგრამ დავითმა ტახტი აღარ დათმო. ალექსანდრე იძულებული გახდა უფროსი ვაჟისთვის გვირგვინი, სკიპტრა, ხმალი და დროშა გაეგზავნა. თვითონ ბერად შედგა. ალექსანდრე გახდა მეფე სულ 8 შვილი ჰყავდა: 5 ვაჟი და 3 ასული. უფროსი ქალიშვილი ანა სვიმონ პირველის ძმის დაუთ ხანის ვაჟზე, ბაგრატ ხანზე იყო დაქორწინებული. ნესტან დარიჯანი მანუჩარ დადიანის მეუღლე იყო და სწორედ ამ ქორწინების შედეგად დაიბადა ლევან დიდად წოდებული დადიანი, რომელსაც სიყრმიდან ზრდიდა თვითონ ალექსანდრე. კახთა მეფის მესამე ასული შაჰ-ხუდაბანდეს ვაჟს და შაჰ-აბასის უფროს ძმას ჰამზა მირზას ჰყავდა ცოლად.
ალექსანდრე მეფის ვაჟებიდან ერეკლეს სტამბოლში წავიდა და იქვე გარდაიცვალა. როგორც ჩანს, ერეკლე ბატონიშვილი ალექსანდრეს ოსმალეთთან ურთიერთობის დიპლომატიურ თამაშებს უძღვებოდა. ვახუშტის ცნობით ერეკლე თრიაკს მოიხმარდა და ამანაც იმსხვერპლა. როსტომ ბატონიშვილი ბავშვობაში მომკვდარა. კონსტანტინე ბატონიშვილი კი 1582 წელს შერიგების სანაცვლოდ გაიგზავნა მძევლად ირანში შაჰის მოთხოვნის თანახმად. მაშინ ეს მშვიდობა კახეთისთვის ალექსანდრემ შვილით კონსტანტინე ბატონიშვილი და 3000 ერაყული შაჰური თუმნით მოიპოვა. 1601 წელს კახეთის ტახტზე ასულ დავით ალექსანდრეს ძეს ძმა გიორგი აუჯანყდა. მას 12 უძლიერესი თავადი უჭერდა მხარს, მაგრამ დავით მეფემ შეთქმულება, რომელშიც მამამისის ალექსანდრეს ხელიც აშკარად ერია, სისხლში ჩაახშო. გიორგი ბატონიშვილთან შეფიცული 12 შეთქმული დიდებული ჭოეთის ციხიდან გადმოაყრევინა და არც ალექსანდრეს მომხრეები დაინდო. ერთ-ერთი მათგანი ალავერდის ტაძრის კარიბჭეშიც კი აჩეხინა. გიორგი ბატონიშვილი ქართლში გაიქცა კათალიკოსთან, მაგრამ გიორგი ქართლის მეფის სვიმონის ძის ბრძანებით ის შეიპყრეს და დავითს გადასცეს. დავითმა ძმა თორღვას ციხეში გამოკეტა პატიმრად. ალექსანდრე გახდა მეფეს, რომელიც ბერად იყო შემდგარი, თურმე დაუწყევლე ასეთი სისასტიკისთვის თავისი მეფეშვილი. მთელი მე-16 საუკუნის განმავლობაში კახეთის მეფეები დიდი სისხლის ფასად ადიოდნენ სამეფო ტახტს. ალექსანდრე მეორე კახთა მეფის პაპამ ავგიორგი მამა ალექსანდრე პირველი მოკლა, ხოლო ძმას დემეტრე ბატონიშვილს თვალები დათხარა. ამას ავგიორგის მკვლელობა მოჰყვა. ავგიორგად წოდებული კახთა მეფე ქართლის მეფის დავითის ძმამ ბაგრატ მუხრანბატონმა მოახრჩობინა მტკვრის ციხეში ქართლ კახეთის გაერთიანებისთვის ბრძოლებისას. ავგიორგის ძე ლევანი სწორედ ასეთი სისხლის წვიმების შედეგად ავიდა კახეთის ტახტზე. ასეთივე სისხლიანი იყო ალექსანდრე კახთა მეფის გამეფებაც. ალექსანდრე მამამის ლევან მეფეს პირველი მეუღლისგან, თინათინ გურიელისგან ჰყავდა. და როდესაც ლევან მეფე გარდაიცვალა, ალექსანდრეს ტახტს მისი ნახევარძმები შეეცილნენ, რომლებიც ლევან მეფეს დაღესტნის შამხლის ასულისგან, მეორე მეუღლისგან ჰყავდა. 1574 წელს სისხლის მყურელ ბრძოლაში ალექსანდრე მეფემ ძმები დაამარცხა: ელი მირზონ და ხოსრო მირზა. მოგვიანებით ბერეგ ნატაშვილი ამ ბრძოლის შესახებ წერდა: იქმნა ბრძოლა ძლიერი და მოისრა ორგნი თვესპანი მრავალნი და მოიკლეს ელი მირზონ და ხოსრო მირზა ორივე ძმანი. კახეთის სამეფო ოჯახში დაპირისპირებას გეოპოლიტიკური სარჩულის ჰქონდა. ალექსანდრე მეფის შვილებიდან ზოგი ოსმალეთისკენ იხრებოდა, ზოგი რუსეთისკენ და ზოგი პირწავარდნილ ყიზილბაშად ჩამოყალიბებულიყო. თანაც ეს დაპირისპირება სამეფო ოჯახში ხდებოდა კახეთისთვის უმძიმეს გეოპოლიტიკურ ფონზე. 1602 წლის 1 ივლისს კახეთში დაბრუნდნენ ალექსანდრეს მიერ 1598 წელს მოსკოვს გაგზავნილი ელჩები თავადი სოლომონი და მდივანი ლევანი. მათთან რუსეთის ახალი ხელმწიფის ბორის გოდუნოვის ელჩები ნაშოკინი და ლეონტიევი ჩამოყვნენ. ელჩებმა ჩამოიტანეს რუსეთის ახალი მეფის ბორის გოდუნოვის პასუხი საშამხლოზე გალაშქრების მზადყოფნის შესახებ და კახეთის სამეფო კარს გოდუნოვის ერთგულების ფიცის მიღება მოსთხოვეს. რუსეთის ელჩები დავით მეფე მიიღო. ამიღებას მონაზონი ალექსანდრეც ესწრებოდა. დიდი ბჭობის შემდეგ კი დავით მეფემ, მისმა მეუღლემ ქეთევან დედოფალმა, მათმა ვაჟმა კახეთის ტახტის მემკვიდრე თეიმურაზ ბატონიშვილმა და მონაზონმა ალექსანდრემ ბორის მეფის ერთგულების ფიცი მიიღეს. დავით კახთა მეფის ფაქტიურად გადატრიალების გზით გამეფებას და კახეთის შიდა არეულობებს
ერთ-ერთ შედეგად ის მოყვა, რომ კახეთს გაუნაწენდა არაგვის ერისთავი ნუგზარი. არადა ამ ძლიერი ერისთავის განაწყენება და განდგომა ალექსანდრე კახთა მეფისთვის, რომელიც ისედაც ხელისუფლების გარეშე იყო დარჩენილი და მისი გეგმებისთვის, რუსული გეგმებისთვის, ზურგში ლახვარი იყო, რადგან არაგვის საერისთავოზე გადიოდა სწორედ ის საქარავნო, სავაჭრო და სამხედრო გზა, რომლითაც ალექსანდრე აპირებდა რუსეთთან დაკავშირებას. სამხედრო სავაჭრო გზა, რომლის გახსნასაც კახეთის მეფე რუსეთისკენ აპირებდა, სწორედ არაგვის საერისთავოზე გადიოდა. არაგვ ჯვარ დარიალის და ხადა-დვალეთის კავკასიონზე გადასასვლელებით. ამიტომ ასეთ მძიმე გეოპოლიტიკურ კვანტში არაგვის ერისთავის დაკარგვა ზურგში ლახვარი იქნებოდა ისედაც ხელისუფლების გარეშე იძულებით დარჩენილი ალექსანდრესთვის და მისი გეგმებისთვის. მაგრამ დავით მეფემ შეძლო განაწყენებული ნუგზარების თავის შემორიგება. ნუგზარ არაგვის ერისთავის პაპა უბრალო აზნაური იყო ლიახვის ხეობიდან, სოფელ ვანათიდან. ის ვანათის ციხისთავს ემსახურებოდა. ერთ-ერთ ბრძოლაში ეს ვანათის ციხისთავი სვიმონ მეფეს არ მიუვიდა, განუდგა. და სვიმონმა ვანათის ციხისთავი მისივე აზნაურის სიდამონის ხელით მოიშორა. აი სიდამონი იყო ნუგზარ ერისთავის პაპა. და როდესაც სვიმონ მეფე 1569 წელს ფარცხისთან ბრძოლაში ყიზილბაშებმა დაატყვევეს, უკვე აღზევებულმა ვანათელმა აზნაურმა სიდამონმა დრო იხელთა. სვიმონ მეფის დატყვევების შემდეგ ქაოსში ჩაძირულ ქართლში აღზევებულმა სიდამონმა ქსნის ერისთავი დაიხმარა, ოსები მიიმხრო. დარიალის და არაგვის ერისთავ ხევისთავები, ბაზალიძეები, თექთუმანიძეები, ჭარმაულები ამოჟილიტან გააძევა და არაგვის ერისთავად დაჯდა. ანანური იყო ამ ძლიერი ერისთავების რეზიდენცია, რომელიც სავაჭრო მაგისტრალზე მდებარე მცირე ქალაქს წარმოადგენდა და სწორედ აქ ააგეს ციხე დარბაზი ნუგზარმა და მისმა შთამომავლებმა. როდესაც სიდამონი გარდაიცვალა, მისმა უკანონო შვილმა ძმები დახოცა და თვითონ დაჯდა არაგვის ერისთავად. სიდამონს დარჩა შთამომავლობიდან ერთადერთი შვილიშვილი ნუგზარი, რომელიც გადამალეს და გაზარდეს. როდესაც ნუგზარი წამოიზარდა, ბიძა მოაკლევინა და თვითონ დაჯდა არაგვის ერისთავად. ნუგზარების თავი დიდ სამხედრო ძალაზე იდგა, რადგან არაგვი და დარიალი, ისე როგორც მათი შენაკადი ხევები, მეომარი მთიელ მოხევეებით იყო დასახლებული და შეუვალ ძალას წარმოადგენდა. ამიტომაც იყო, რომ მთელი მე-17 საუკუნე და მე-18 პირველი ნახევარი არაგვის საერისთავო, როგორც უძლიერესი სათავადო, ყოველთვის პოლიტიკური დუღილის ეპიცენტრში იყო და ამინც ქმნიდა როგორც კახეთის, ასევე ქართლის სამეფოებში. ერევნის აღებისას დიდად გამოუჩენია თავი ნუგზარ ერისთავს და შაჰ-აბასის ყურადღება დაუმსახურებია. შაჰ-აბას მაშინ ძალიან ჭირდებოდა ასეთი ამბიციური, დიდ სამხედრო ძალაზე მდგარი და ასპარეზის მაძიებელი გურჯები და ნუგზარი მან წაახალის. როდესაც გიორგი სვიმონიძე ქართლის მეფე ქართლში მშვიდობით დააბრუნა ერევნის აღების შემდეგ და მას ქართლის ციხე ქალაქებში მდგარი ოსმალო გარნიზონების განადგურება დაავალა, თავარ თანაშემწედ და სარდლად არაგვის ერისთავი ნუგზარი დაუნიშნა. 1602 წლის შემოდგომაზე დავით მეფეს რაღაც უმძიმესი სენი შეეყარა და 21 ოქტომბერს გარდაიცვალა. ალექსანდრე კახთა მეფე ტახტს დაუბრუნდა და გიორგი ბატონიშვილი თორღვას ციხის პატიმრობიდან გაათავისუფლა. ტახტზე დაბრუნებული ალექსანდრე მეფე
იმავე შემოდგომაზე აპირებდა რუსიელჩების გაგზავნას მოსკოვში. მაგრამ ის ხედავდა, რომ ბორის გოდუნოვი არ ჩქარობდა საშამხლოზე თავდასხმას. ამიტომ მან რუსიელჩები საყვედურებით აავსო და გაზაფხულს დაელოდა. უკვე 1603 წლის ზაფხულში, როდესაც შაჰ-აბასმა ომი დაიწყო ოსმალეთის წინააღმდეგ, ალექსანდრემ სასწრაფოდ გაგზავნა რუსიელჩები მოსკოვს იგივე თხოვნით, რათა რუსეთის ჯარებს სასწრაფოდ შეეტიათ საშამხლოზე. ალექსანდრემ რუს ელჩებს თავისი ელჩებიც, ბერძენი არქიმანდრიტი კირილე ქსანტოპულო და მდივანი საბა გააყოლა, თან და მათი პირითად შეუთვალა ბორის გოდუნოვს, რომ კახეთის მხედრობა მზად იყო სამხრეთიდან შეეტია საშამხლოსთვის. კახეთიდან 1603 წლის ივნისში წასულმა რუსმა და ქართველმა ელჩებმა 1604 წლის 18 თებერვალს მიაღწიეს მოსკოვს. ირანს და ოსმალეთს შორის ომის განახლებამ, საბრძოლო მოქმედებების განახლებამ, მოსკოვი შეაფიქრიანა. ბორის გოდუნოვმა მიიჩნია, რომ სწორედ ახლა იყო ალექსანდრე მეფის გეგმის განხორციელების დრო და საზღვრის გახსნისა ამიერკავკასიასთან, და მან სამხედრო მზადება დაიწყო საშამხლოზე სალაშქროდ და თან სასწრაფოდ გამოაგზავნა თავისი ელჩები ტატიშევი და ივანოვი კახეთში ალექსანდრე მეფესთან რწმუნებით და თან ალექსანდრეს გაგზავნილი ელჩებიც გამოაყოლა. მოსკოვიდან ელჩობა იმავე 1604 წლის მაისში გამოემგზავრა და ისე სწრაფად იარა, რომ აგვისტოში უკვე კახეთში იყო. ელჩები ტატიშევი და ივანოვი გიორგი ბატონიშვილმა მიიღო, რომელსაც ელჩებმა განუცხადეს, რომ რუსეთის ჯარი ბუტურლინის სარდლობით უკვე ემზადება საშამხლოზე სალაშქროდ და თავის მხრივ კახეთის სამეფო კარის გააფრთხილეს, რომ საშამხლოზე თავდასხმის დროს კახელებს შეთანხმების ამებ სამხრეთიდან უნდა შეეტიათ და თერგზე შეხვედროდნენ რუსეთის ჯარებს. რუსელჩებს ალექსანდრე კახტამეფე ვერ შეხვდა, რადგან ერევნის აღების შემდეგ შაჰ-აბასმა თავისთან დაიტოვა ბანაკში და ის კახეთში არ იმყოფებოდა. რუსეთის და კახეთის ურთიერთობა თავისი მსტოვრების მეშვეობით კარგად იცოდა შაჰ-აბასმა, მაგრამ მას ჯერ არ შეეძლო კახეთის შიდა საქმეებში ჩარევა, რადგან მიუხედავად იმისა, რომ თავრიზე აიღო ჯულფა და ერევანი, წინ ჰქონდა ძირითად ოსმალურ სამხედრო ძალასთან დაპირისპირება, შეტაკება და ის ვერ მოიცრიდა კახეთისთვის. აი სწორედ ამიტომ დაიტოვა ერევანთან თავის ბანაკში ალექსანდრე კახთამეფე, რათა მეტი ბერკეტი ჰქონოდა კახეთის შიდა საქმეებში ჩასარევა. ალექსანდრეს გარეშე დარჩენილ კახეთში მეტად დაიძაბა მდგომარეობა. რუსი ელჩები გიორგი ბატონიშვილს დამოყურებას თავაზობდნენ. მათ უნდა შეერჩიათ საქმრო ბორის გოდუნოვის ასულისთვის, ხოლო მისი ვაჟისთვის საცოლე. ამ მიზნით რუსი ელჩები თეიმურაზ ბატონიშვილის რუსეთში წაყვანას ცდილობდნენ, რადგან კარგად იცოდნენ ის, რომ კახელთავადთა დიდი ნაწილი ალექსანდრეს რუსულ პოლიტიკას არ ემხრობოდა. მათთვის ისიც ცნობილი იყო, რომ უკვე რამდენიმე თვის განმავლობაში იმყოფებოდა კახეთში შაჰ-აბასის ელჩი მაჰმად ბეგი, რომელიც თეიმურაზ ბატონიშვილის და მისი დის ელენეს ირანში წაყვანას ცდილობდა. ორ ცეცხლს შორის მოქცეული გიორგი ბატონიშვილი გადაწყვეტილებას ვერ იღებდა და ეს დიპლომატიური კვანძი ისევ ალექსანდრე კახტამეფემ გახსნა შორეული ირანიდან. მან შემოთვალა, რომ შაჰის მოთხოვნისამებრ თეიმურაზ და ელენე ბატონიშვილები ისპაჰანში გაეგზავნათ და ამის ხარჯზე 1605 წლის 1 იანვარს რუსი ელჩების მოთხოვნისამებრ და ალექსანდრეს დასტურით გიორგი ბატონიშვილმა რუსეთის მეფის ერთგულების ფიცი კვლავ მიიღო საშამხლოზე რუსეთთან ერთად ერთობლივი თავდასხმის წინ. 1605 წელს კახეთი ორი იმპერიის ინტერესთა გადაკვეთაზე მოიხაზა. გააგრძელე საქართველოს ისტორია.